გამარჯობა, მე სოფო ვარ და მესამე კლასელებს დღეს ბუნების გაკვეთილს შეგიტარებთ. მოდი, სანამ ახალი თემის შესწავლას დავიწყებთ, გავიხსენოთ, რაზე ვისაუბრეთ წინა გაკვეთილზე. ჩვენ წინა გაკვეთილზე ვისაუბრეთ მზეზე. გავიგეთ, რომ მზე ვარსკვლავია და როგორც ყველა სხვა ვარსკვლავი, ისიც გავარვარებული დიდი გაზის ცეცხლოვანი ბურთია. გავიგეთ, რომ მზეზე, მზის ზედაპირზე ტემპერატურა დაახლოებით 5000 გრადუს ცელსიუსს უდრის და მის ბირთვში, ანუ მზის გულში, გაცილებით მაღალი ტემპერატურაა. ასევე შევიტყვეთ, რომ მზის ზედაპირზე შეინიშნება შედარებით გრილი ადგილები, რომელიც უფრო მუქად ჩანს, ამიტომ ჩვენ მათ მზის ლაქებს უწოდებთ. ასევე შევიტყვეთ, რომ მზე დაახლოებით 4.5 მილიარდი წლის არის და ის კიდევ 5 მილიარდი წელი იცოცხლებს. და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ მზის შესახებ გავიგეთ, იყო ის, რომ მზე სიცოცხლის წყაროა ნებისმიერი ცოცხალი არსებისთვის ჩვენს პლანეტაზე. ახლა ვფიქრობ, უკვე დროა გადავიდეთ დღევანდელ გაკვეთილზე, შეხედეთ ფოტოს. რას ხედავთ ამ ფოტოზე? ვფიქრობ, არ გაგიჭირდებათ პლანეტების და ჩვენთვის კარგად ნაცნობი მზის პოვნა. ჩვენ ვიცით, რომ მზე ვარსკვლავია, ანათებს და სითბოს ასხივებს. დააკვირდით კარგად, რომელი ემთხვევა ამ აღწერას. ალბათ მიხვდით, რომ მზე სწორედ ეს არის. რომელიმე პლანეტას ხომ არ გეცნობათ? ფიქრობ, არც დედამიწის გამორჩევა გაგიჭირდებათ სხვა პლანეტებისგან. აი ისიც. ჩვენ ვხედავთ მზეს და მის გარშემო არსებულ პლანეტებს. ძალიან, ძალიან დიდი ხნის წინ ძველმა ბერძნებმა მათ უწოდეს პლანეტები, რაც ნიშნავს მოხეტიალეს. თქვენი აზრით, რატომ უნდა დაერქმიათ მოხეტიალეები მათთვის? დააკვირდით ფოტოს. პლანეტები მზის გარშემო მოძრაობენ და ხეტიალობენ. ჩვენ მზეს და მის გარშემო მოძრაობ პლანეტებს მზის სისტემას უწოდებთ. პლანეტები მოძრაობენ უხილავ გზებზე, რომელსაც ჩვენ ორბიტებს უწოდებთ. მნიშვნელოვანია იცოდეთ, რომ მზის სისტემაში არც ერთი ორბიტა არ კვეთს ერთმანეთს, არც პლანეტები ეხებიან ერთმანეთს, მათ შორის საკმაოდ დიდი დაშორება. ალბათ ძალიან გაინტერესებთ, რა დრო შეიძლება დაჭირდეს თითოეულ პლანეტას მზის გარშემო სახეტიალოდ. მოდი, სანამ სხვა პლანეტებზე გადავალთ, გამახსენეთ რამდენი დღეა ერთ წელიწადში. მოდი მე დაგეხმარებით. ერთ წელში 365 დღეა. ეს სწორედ ის დროა, რაც ჩვენს პლანეტას, დედამიწას ჭირდება მზის გარშემო ერთი სრული წრის შემოსავლელად. ვფიქრობ, ახლა უკვე დროა გადავიდეთ მზის სისტემის სხვა პლანეტებზე და ცოტა უფრო მეტი შევიტყოთ თითოეულ მათგანზე. სანამ თითოეულ პლანეტაზე უფრო მეტ შევიტყოთ, მოდი გავარკვიოთ რა სხვაობა პლანეტებსა და მზეს შორის. როგორც ფოტოზე ხედავთ, ისინი თითქოს გვანან ხო ერთმანეთს. ამაში დაგვეხმარება შემდეგი სურათი. დააკვირდით, მზე ვარსკვლავია და ის სითბოს გამოყოფს და სინათლეს, აი როგორც ფოტოზე ჩანს. პლანეტებს კი ეს არ შეუძლიათ, ისინი მზის სინათლით ნათდებიან. ფიქრობ, ახლა უკვე მზად ვართ, გადავიდეთ მზის სისტემის პლანეტებზე. პირველი პლანეტა, რომელსაც ახლა თქვენ კადრში ხედავთ, არის მერკური. მერკური მზის სისტემაში ყველაზე პატარა პლანეტაა. როგორც ხედავთ, მისი ზედაპირი ქვებით არის დაფარული და უდაბნოს მოგვაგონებს. მერკურის მზის გარშემო სახეტიალოდ, ანუ ერთი სრული წრის შემოსავლელად, სულ რაღაც 88 დღეღამე ჭირდება. მერკურის ზედაპირზე სულ ქარები ქრის, მასზე არ არის არც წყალი და მერკურის არ ყავს ბუნებრივი თანამგზავრი. ფიქრობ, შეგვიძლია უკვე გადავიდეთ მეორე პლანეტაზე. ვენერა მზიდან მეორე პლანეტაა, ის ასე გამოიყურება და ხშირად მას დედამიწის დობილს უწოდებენ. იცით, რატომ ეძახიან ასე? იმიტომ, რომ ვენერა ჩვენს პლანეტას ზომით და შემადგენლობით გავს. ვენერაზე რაც შეიძლება რომ ვიცოდეთ, არის ის, რომ ის ყველაზე ცხელი პლანეტაა მთელს მზის სისტემაში. მას 7 თვე და 12 დღე სჭირდება იმისთვის, რომ მზის გარშემო ერთი სრული წრე შეასრულოს. შემდეგი პლანეტა მზის სისტემიდან მესამე პლანეტაა და შესაძლოა სამყაროში ერთადერთი პლანეტაა, რომელზეც სიცოცხლეა. ეს ჩვენი პლანეტა დედამიწაა, რომელზეც, როგორც უკვე ვიცით, მას 365 დღე, ანუ ზუსტად ერთი წელი სჭირდება მზის გარშემო ერთი სრული წრის შემოსავლელად. სხვათა შორის, დედამიწას ყავს ბუნებრივი თანამგზავრი. იცით მას რა ქვია? მთვარე. კი, მთვარე დედამიწის ბუნებრივი თანამგზავრია. აი ვენერას და მერკურის ბუნებრივი თანამგზავრები არ ყავთ.
გადავიდეთ მეოთხე პლანეტაზე, რომელსაც აი ესეთი უჩვეულო შეფერილობა აქვს. ეს მარსია. მარსს უჩვეულო შეფერილობის გამო ხშირად წითელ პლანეტასაც კი უწოდებენ. მარსს ძველი რომაული ღმერთის მარსის სახელი უწოდეს. მარსი ერთ-ერთი ყველაზე დაწვრილებით შესწავლილი პლანეტაა მზის სისტემაში, რა თქმა უნდა, დედამიწის შემდეგ. მარსზე არის წარმონაქმნები, რომლებიც მდინარე სამომშრალ კალაპოტებს მოგვაგონებს. მათში წყალი არ არის. ასევე მარსის ზედაპირზე შეიმჩნევა ძალიან ბევრი ვულკანური კერა. და კიდევ მნიშვნელოვანი, რაც მის შესახებ შეიძლება ჩვენ ვიცოდეთ, არის ის, რომ მარსის დღეღამე დაახლოებით იმდენივეა, რამდენიც ჩვენთან დედამიწაზე. დედამიწაზე ერთი დღეღამე 24 საათს გრძელდება, აი მარსზე კი 24 საათს და 29 წუთს გრძელდება. ჩვენ უკვე შეხედეთ ფოტოს, გავიცანით მზის სისტემის პირველი 4 პლანეტა: მერკური, ვენერა, დედამიწა და მარსი. ეს პლანეტები ერთმანეთს შემადგენლობით გვანან, ისინი ძირითადად ქვისგან და მეტალისგან შედგებიან და ამ 4 პლანეტაში ყველაზე დიდი პლანეტა არის დედამიწა. ახლა გადავიდეთ მზის სისტემის ყველაზე დიდ პლანეტა იუპიტერზე. იუპიტერი აი ასე გამოიყურება. მას ელვისა და ჭექაქუხილის ღმერთის სახელი უწოდეს. მას ასევე გაზის გიგანტსაც უწოდებენ მისი შემადგენლობის გამო. მნიშვნელოვანი, რაც შეიძლება მის შესახებ ვიცოდეთ, არის ის, რომ იუპიტერს 4 მთვარი აქვს დედამიწისგან განსხვავებით. და ასევე ის გამორჩეული პლანეტაა იმით, რომ იუპიტერზე დღეღამე ყველაზე მცირე ხანს გრძელდება, სულ რაღაც 9 საათსა და 55 წუთს. შემდეგი პლანეტა, რომელზეც ახლა გადავალთ, გამოიყურება ასე, საკმაოდ უჩვეულოდ სხვა პლანეტებისგან მეთანხმებით. ეს არის სატურნი, რომელიც სიდიდით მეორეა იუპიტერის შემდეგ და მასაც გაზის გიგანტს უწოდებენ, როგორც იუპიტერს. ეს პლანეტა უჩვეულოა იმით, რომ მას გარს აკრავს რგოლები. აი ეს რგოლები შედგება ყინულის ნაწილაკებისგან. წარმოიდგინეთ, 93% ყინულის ნაწილაკებია, მხოლოდ 7% მტვერი და ქვები. სატურნის გარშემო დაახლოებით 150 ყინულოვანი მთვარეა. ახლა კი ვფიქრობ, დროა გადავიდეთ შემდეგ პლანეტაზე, რომელიც აი ასე გამოიყურება. ამ პლანეტას ურანი ქვია. ურანი ყველაზე ცივი პლანეტაა მზის სისტემაში. მასზე ტემპერატურა დაახლოებით -200 გრადუს ცელსიუსს უდრის. ამიტომ მას ხშირად ყინულის გიგანტსაც კი უწოდებენ. ურანს 27 თანამგზავრი ჰყავს და მას 84 წელი სჭირდება მზის გარშემო ერთი სრული წრის შემოსავლელად. და ბოლო პლანეტა ნეპტუნი, რომელიც ასე გამოიყურება და სხვათა შორის ისიც ყინულის გიგანტია. ის ყველაზე შორეული პლანეტაა მზის სისტემაში. შესაბამისად, მას მზის გარშემო ერთი სრული წრის შემოსავლად ყველაზე დიდი დრო ჭირდება. ეს არის 164 წელი, 9 თვე და 15 დღე. თითქმის 165 წელი, წარმოგიდგენიათ? ნეპტუნს 14 მთვარი აქვს. ახლა კი შეხედეთ ეკრანს. მე ვთქვი, რომ ნეპტუნი მზის სისტემის ბოლო პლანეტა იყო, მერვე. თქვენი ერთ რას ხედავთ ფოტოზე? ეს პლუტონია. ის 1920 წელს აღმოაჩინეს და თავდაპირველად მიაჩნდათ, რომ ის მზის სისტემის მეცხრე პლანეტა იყო. მაგრამ 2005 წელს დადგინდა, რომ ის პლანეტა კი არა, უბრალოდ მზის სისტემაში შემავალი ერთ-ერთი დიდი ყინულოვანი ობიექტია. შესაბამისად, მას პლანეტის სტატუსი ჩამოართვეს. ფიქრობ, საკმაოდ ბევრი გავიგეთ პლანეტების შესახებ და დროა გადავიდეთ შეჯამებაზე. ჩვენ დღეს გავიგეთ, რომ მზე ვარსკვლავია, რომელიც ანათებს. გავიგეთ, რომ პლანეტებს ნათება არ შეუძლიათ და ისინი მზის სინათლით ნათდებიან. გავიგეთ, რომ მზის სისტემაში ზოგიერთი პლანეტა ერთმანეთს გავს, თუმცა მათ შორის ბევრი განსხვავებაც არის. მაგალითად, გავიგეთ, რომ მერკური, ვენერა, დედამიწა და მარსი ძირითადად ქვისგან და მეტალისგან შედგებიან. შემდეგ მოდის ორი გიგანტური ზომის პლანეტა, იუპიტერი და სატურნი, რომელიც გაზისგან შედგება. და ბოლო ორი პლანეტა მზის სისტემაში, ურანი და ნეპტუნი, ისინი ყინულისგან შედგებიან. მგონი საკმაოდ ბევრი გავიგეთ მზის სისტემის შესახებ. ახლა კი დროა გადავიდეთ დავალებაზე. მე ვიცი, რომ ბევრმა თქვენგანმა გააკეთა საკუთარი თანავარსკვლავედი, ასევე შექმნა საკუთარი მზე. ახლა კი რადგან ამდენი იცით მზის სისტემის პლანეტების შესახებ, გირჩევთ გამოძერწოთ ისინი, გამოიყენეთ პლასტელინიან თიხას, სცადეთ ვიზუალურად, მიამსგავსოთ ისინი პლანეტებს, შემდეგ მზიდან სწორი თანმიმდევრობით დაალაგეთ
სახელებს მიაწერეთ და ეს იქნება თქვენი დავალება. იმედი მაქვს ძალიან იხალისებთ. დღეისათვის სულ ეს იყო. წარმატებებს გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე.